ჯვარში თავი ქონდა მოყრილი ისეთ პრობლემებს, რომელიც 10 წლების მანძილზე იყო გადაულახავდა. ეს მცხეთი ჯვრის სიძველის ტელეკომპლექსის შენარჩუნების დროს ისეთ პრობლემებს ავასწრეთ, რომელიც იყო კარდინალური და ფაქტობრივად 10 წლების მანძილზე მოუგვარებელი. ეს იყო მისი უძველესი ნაგებობის შველა და ეს იყო ყველაზე მთავარი უნიკალური რელიეფების გადარჩენა, იმიტომ რომ ეს რელიეფები უკვე 50-იან წლებიდან მოყოლებული ფაქტობრივად კატასტროფის საოცარ შეუნელებელ დინამიკას განაგრძობს. იქამდე იყო საქმე მისული, რომ რახან არ იცოდნენ როგორ გადაეჩინათ ეს რელიეფები, ეს მე მგონი 50-იან წლებია, დიდი ლურსმით იყო გადაჭერილი ის ნაწილები, რომლებიც იფშქნებოდა. ეს არის მცხეთის ჯვრის მაშენებელთა მე-7 საუკუნის დასაწყისის რელიეფები. და ძალიან ბევრი შრომა დაჭირდა იმას, რომ მიგვეკვლია იმ მეთოდისთვის, იმ ადამიანებისთვის, იმ გამოცდილებისთვის, რომელიც არის საერთაშორისო და რომელიც საბედნიეროდ რომის საერთაშორისო კონსერვაციისა და რესტავრაციის საერთაშორისო ცენტრში ვნახეთ. და სწორედ აქ მცხეთის ჯვარში იყო ერთობლივი ექსპედიცია იტალიური ქართველი სპეციალისტების და კამბოჯელი ქვის კონსერვაციის სპეციალისტების და არსებითი ის იყო, რომ მოხერხდა მცხეთის ჯვრის რელიეფების განადგურების შეჩერება. ფაქტობრივად ეს იყო შრეებად დაშლილი და უკვე სვენისპირად არსებული უშველებელი რელიეფები, რომლებიც არის ქართული წვლილი ზოგად საკაცობრიო საგანძურში, იმიტომ რომ საქართველოს ხელოვნებაში ცნობილია, რომ საფასად რელიეფს აქვს პრინციპულად გადამწყვეტი მნიშვნელობა და ეს რელიეფები გვეცლებოდა ხელიდან. ამიტომაც ეს პრობლემა, რომელიც 50-იან წლებიდან იდგა, უნდა გადაწყვეტილიყო და იტალიელ კოლეგებთან და კამბოჯელ ქვის კონსერვატორებთან ერთად საერთაშორისო გუნდმა ქართულ სპეციალისტების მონაწილეობით ეს პრობლემა დაძლია. დღეს შეიძლება ვთქვათ, რომ საუკუნოვანი გამოქარვის პროცესი რელიეფების გაჩერებულია და ის არა მარტო პირველადი სახით არის ჩვენს წინაშე, არამედ თავისი სიმტკიცითაც უახლოვდება თავის გამოთვლის პირველ წლებს. ყველაზე დიდი საქმე, რაც აქ მოხდა, არის ის, რომ ჯვრის სამაღლების უნიკალური კომპოზიცია გამაგრებულია და ის აღარ განიცდის ეროზიას. ჩვენ გვაქვს ნახევარ საუკუნოვანი გარანტია, რომ ის იქნება ასეთივე მდგრადი. ფაქტობრივად დღევანდელი ევროპაში გამოცდილი ქვის გაჯანსაღების და მკურნალობის მეთოდი ჩვენ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ვთქვათ, რომ მცხეთის ჯვარში დადგინდა როგორ უნდა უყურნალოთ მთლიანად ქართულ ჩუქურთმებს და ქართულ რელიეფებს. ეს ყველაზე ქარიანი ადგილია მე მგონი მთელ საქართველოში. არაგვის ხეობა და მუხლის ხეობა ერთად შემოდის აქ თავისი ქარი. ამიტომ ჯვრის მცირე ეკლესია ამ პრობლემის წინაშე იყო. დღეს ქვის მკურნალობა ამ პრობლემას გადაჭრის. ეს ადგილი არის მცხეთის ყველაზე ძველი ადგილი. როდესაც წმინდა ნინომ აღმართა ჯვარი, პირველად აი ეს ტაძარი ააშენეს. ეს ადგილი არის ყველაზე ქარიანი ადგილი მთელ საქართველოში. აქაური ქვის გამოქარვა სწორედ ამ სიტყვის თავის პირდაპირ მნიშვნელობით აქ ჩანს ყველაზე მკაფიო. მაგრამ დღეს ეს პრობლემა მოხსნილია. თქვენ ხედავთ, რომ ეს ქარი აქ ნელდება და როდესაც შევზანდებით ტაძარში, იქნება აბსოლუტური სიმშვიდე.